მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Spiritsar Plus და გებრუნდებით ისევ ახალი ვიდეოთი, მაგრამ სანამ ვიდეოზე გადავალთ, სანამ რეპორტაჟს გავაკეთებ ისევ რაღაც ცნობილ ადგილზე, რომელიც შეიძლება არც ცნობილი არ იყოს, მინდა რამოდენიმე საკითხები გავიარო. პირველ რიგში მინდა იცოდეთ, რომ ძალიან დიდი მადლობელი ვარ აბსოლუტურად ყველა იმ ადამიანის, ვინც არის ჩემი არხის გამომწერი და აქტიურად უყურებს ჩემ ვიდეოებს. ასევე მინდა იცოდეთ, რომ საერთოდ ყველა კომენტარს ვკითხულობ და ჩემთვის ძალიან მოტივაციის მომცემი არის ეს კომენტარები, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კომენტარში არის დადებითი ემოციები. ვიდეოდან რაც წამოვიდა ყოველ შემთხვევაში ზოგს მოგწონთ რომ ლს არ ვარ ვილებ ზოგს მოგწონთ რომ რაღაც საინტერესო რეპორტაჟს ვაკეთებ ზოგი კიდე თან მოგწონთ ვიდეო და თან არგი კრიტიკასაც ჩააქცევთ კომენტარშიაც ჩემთვის აბსოლუტურად მისაღები არის იმიტომ რომ როგორც კონტენტ კრეატორი წინ რო წავიდე საჭირო არის რაღაცა კრიტიკაც მივიღო თქვენგან და ეს ვიდეოში გავითვალისწინო და მოკლედ მინდა იცოდეთ რომ ყველა კომენტარს ვკითხულობ და აბსოლუტურად ყველას დიდი მადლობა ასეთი კომენტარებისთვის ყოველ შემთხვევაში პოზიტიური კომენტარებისთვის ყველას დიდი მადლობა და ასევე კრიტიკისთვისაც რომელსაც რა თქმა უნდა ყველა ვიდეოში ვითვალისწინე და 945 გამომწერი მყავს რაც არის რამდენი subscriber-დან დავიწყე ალბათ 50 მყავდა თავიდან და ავედი 945-ზე რაც ახლაც კი წარმოუდგენელი არის ჩემთვის და კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა და ძალიან ცოტა დამრჩა 1000 გამომწერამდე არ ვიცი 1000 გამომწერს რა გავაკეთო რა ტიპის ვიდეო ამისთვის იმედია კომენტარებში დამეხმარებით რა გინდათ რომ ნახოთ 1000 გამომწერზე და რა თქმა უნდა ამას შევეცდები რომ ყველანაირად გავაკეთო ნახლა კი 3 2 1 დავიწყეთ. დედამიწის ირგვლივ ძალიან ბევრი შემზარავი ადგილი არსებობს, სადაც კრიმინალის და პარანორმალური ზღვარი საკმაოდ ბუნდოვანი არის. ერთ-ერთი ესეთი ადგილი არის ვილისკა, პატარა ქალაქი აიოვა შტატში. ამ ისტორიისთვის უნდა დავბრუნდეთ 2024 წლიდან სულ უკან 1912 წელს. ვილისკა არის ძალიან პატარა ადგილი, დაახლოებით 5 კილომეტრი კვადრატი არის მთლიანად. ისეთი პატარა ქალაქია, რომ შეიძლება რამოდენიმე სოფელსაც კი შეადარო საქართველოსი. აქ ხალხი, როგორც წარმოგიდგენიათ, როგორც სხვა პატარა სოფლებში ყველა ერთმანეთს იცნობს აბსოლუტურად. დადიან ერთ ეკლესიაში, ყავთ ერთი მამაო და ასე შემდეგ ხალხი ერთმანეთს აქ ძალიან კარგად იცნობს. და სწორედაც იმიტომ იყო ის ფაქტები, რაც ამ პატარა ქალაქში მოხდა ძალიან შემზარავი ზუსტად ამ მიზეზით, რომ ყველა ერთმანეთს იცნობს, ყველა ერთმანეთს ენდობა, ყველა ერთმანეთის მეგობრები არიან, ერთმანეთთან აქვთ მიმოსვლა ოჯახში, როგორც წინაზე ვახსენე, ეკლესიაშიც კი ერთად დადიან. ზუსტად ამ პატარა ქალაქში, ერთ-ერთ პატარა სახლში ცხოვრობს ჯოზაია მური, რომელიც არის საკმაოდ კარგი ბიზნესმენი. ის ცხოვრობს თავის ოჯახთან ერთად, სარასთან და 4 პატარა ბავშვთან ერთად, ჰერმანთან, მერისთან, კეთრინთან, არტურთან და პოლთან ერთად. მათ იცნობდნენ ამ პატარა ქალაქში როგორც საკმაოდ კარგ და სიკეთით ახსავსე ოჯახს და ზუსტად იმიტომ არის ეს რეპორტაჟი საშინელი, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ პატარა ოჯახში, რომელიც ესეთი ცნობილები იყვნენ თავიანთი სიკეთით, მოხდა ესეთი დიდი ტრაგედია. 1912 წლის 9 ივნისს ოჯახიდან დაბრუნდნენ მურების სახლში. მათ თან მოყვა 2 სტუმარი, 2 ახალგაზრდა გოგო. ისინი ჯოზაია მურის შვილების მეგობრები იყვნენ. ბავშვებმა რა თქმა უნდა ერთად საკმაოდ კაი დრო ატარეს, მშობლები რა თქმა უნდა ხიარულად იყვნენ, ძალიან კარგი დღე დასრულდა, მოვიდნენ ეკლესიიდან სახლში დაღლილები და ახლა განტვირთვის დრო იყო. დაახლოებით სადღაც 12 საათისკენ უცნობი ადამიანი შედის მათ სახლში, იღებს ჯოზაია მურის ნაჯახს და შედის ნელ-ნელა სხვადასხვა ოთახებში, სადაც ჯოზაია მურს და მის ცოლს ეძინა, იყო პირველი ოთახი, სადაც ეს ადამიანი შევიდა, ჯოზაია მური და მისი ცოლი ნაჯახით მოკლა. ოღონდ ბასრი მხარი კი არ ჩაურტყავს ნაჯახის, არამედ ბლაგვი მხარი ჩაარტყა. ისეთი დაჟეჟილობები ჰქონდათ მიყენებული მათ, რომ არ გწონოდათ, რომ აი ამ ადამიანის სახლში შედიოდით, ვერც ამოიცნობდით, ვერც ჯოზაია მურს, ვერც სარას. ამის შემდეგ ეს ადამიანი მიდის ბავშვების ოთახში და რიგრიგობით კლავს ამ ადამიანებს. ისე რომ ზუსტად თავში ურტყავს, ანუ ამ ადამიანს იცის, რასაც აკეთებს, ეს ყველაფერი არის გამიზნული და ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ყოლობის იარაღად ხმარობს იმ ნაჯახს, რომელიც აი ამ სახლის მეპატრონეს ეკუთვნის. ყველმა არა მარტო ოჯახის წევრები მოკლა, არამედ ის 2 ბავშვიც, რომელიც სტუმრად იყვნენ ჯოზაია მურის ოჯახში და გამერჩებოდნენ. გამები შემდეგ დღეს ნახა მეზობელმა. მეზობელი რა თქმა უნდა დაინტერესდა, რომ ამდენი ხანი ჯოზაია მურიდან ყოველ შემთხვევაში მისი ოჯახი რო არ გამოსულა გარეთ, დაეჭვდა, რომ რამე ხო არ ხდებოდა მათთან სახლში და ნუ ეჭვიც რა თქმა უნდა სწორი გამოდგა, რადგან როგორც კი მივიდა სახლთან, შეაყო კარები, აირბინა მეორე სართულზე, შევიდა ოთახში, სადაც წესით ჯოზაია მურის და მისი ცოლის ოთახი იყო, ნახა ეს 2 გვამი. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ მან პოლიციაში შეიტანა განაცხადი, რის შემდეგაც გამოძიება დაიწყო. ყოლობის შესახებ ხმა, რა თქმა უნდა, ძალიან სწრაფად გავარდა, როგორც ხდება პატარა ქალაქებში, ან პატარა სოფლებში, თითქმის ყველამ გაიგო მომხდარის შესახებ. ამან გამოიწვია, რომ ბევრი სხვადასხვა ხალხი ჩამოვიდა სხვადასხვა ახლო მდებარე ქალაქებიდან, იმიტომ რომ ძალიან აინტერესდათ რა მოხდა ამ სახლში და საკუთარი თვალით უნდათ ენახათ ყველაფერი. ეს ზუსტად იმიტომ, რომ ესეთი ზოგადად შოკის მოუგრელი ფაქტი აქამდე თითქმის არ ყოფილა ამერიკაში და რა თქმა უნდა, ყველა ინტერესდებოდა. ყოველ შემთხვევაში იმდენი ხალხი ჩამოვიდა საბოლოო ჯამში და
შევიდა ეს სახლში დაუკითხავთ, რომ ყველა მტკიცებულება რაც შეიძლებოდა რომ პოლიციას ამოიღო, წაილეგა. და რა თქმა უნდა, მტკიცებულება სახლში საერთოდ აღარ დარჩა იმის შესახებ თუ ვინ იყო ეს ადამიანი, ვინც შემოვიდა ამ სახლში და ვინც მოკლა ეს ოჯახი. ამის მიუხედავად ამ кейსს რამოდენიმე ეჭვმიტანელი მაინც ყავდა. ერთ-ერთი იყო მეუფე ჯორჯ კელი. ერთი პერიოდი თქვა კიდევაც რომ კი მე ჩავიდინე ეს თანაშაულიო, მაგრამ შემდეგ რატომღაც უარყო ეს ყველაფერი და თქვა რომ არა, აღარ ჩამიდენიაო და რატომღაც პოლიციამაც შეწყვიტა მასე. დანარჩენი გამოძიება ყოველ შემთხვევაში რომც არ შეეწყვიტა, მაინც ეს ვერ იპოვიდა ვერაფერს. მეორე ეჭვმიტანელი იყო ფრენკ ჯონსი. ფრენკ ჯონსი იყო სენატორი და თანაც ბიზნესმენი. რადგან ისიც ბიზნესმენი იყო და ჯოზაია მურიც ბიზნესმენი იყო და თან ერთმანეთის მეტოქეები იყვნენ, პოლიციამაც მასზე მიიტანა ეჭვი. გამოძიების შემდეგ ბრალი არ დადასტურდა, ამიტომაც მეორე ეჭვმიტანელიც ჩაიხსნა. სახლი, რომელიც ერთდროს იყო ახსავსე ხალისით, ბედნიერებით, შრიამულით, გადაიქცა ჩუმ სახლად, რომელიც მომსწრე გახდა ესეთი მოვლენების. დღესდღეობით ეს სახლი არის მუზეუმი. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს, რა თქმა უნდა, ბილეთები უნდა იყიდოს, თუ არ ვცდები დაახლოებით 10 თუ 15 დოლარი ღირს, შეუძლიათ ამ სახლის გიდთან ერთად დათვალიერება და ეს სახლი შენახული არის ზუსტად ისე, როგორც იყო იმ დროს, ანუ რენოვაციები ყველაფერაც გაუკეთდა, მაქსიმალურად ისე გაუკეთდა, რომ ის ძველი იერსახე შეენარჩუნებინა, ის ძველი ისტორია, რითიც არის გაჟღენთილი ამ სახლის კედლები, რომ ისევ იგივენაირად ყოფილიყო. ასევე, ვინც ცოტა უფრო მამაცი არის, შეუძლია რომ ოდნავ მეტი გადაიხადოს და მთელი ღამე გაატაროს ამ სახლში. პარანორმალური გამოძიებისთვის საჭირო დანადგარებს თვითონ იქვე გაძლევენ კიდევაც. ადამიანები, რომლებიც შედიან ამ ერთ-ერთ ოთახში ამ სახლის, რაღაცნაირი გრძნობა ეუფლებოდ ყველა ამტკიცებს, რომ უცბად ტირილი უნდებოდათ რომ შედიოდნენ ამ სახლში. ზოგი არის რომ სიცივე ეცნობს, ანუ რამოდენიმე ადამიანი შედის ერთ ოთახში, წარმოიდგინეთ რომ 5 ადამიანი შევიდა ამ ოთახში და მაინც ერთ-ერთს აქვს რაღაცა სიცივის განცდა, სხვები კი საკმაოდ ჩვენივრად არიან ოთახში, საკმაოდ კარგ ტემპერატურაზე. რასაც სხვადასხვა პარანორმალური გამომძიებლები აკავშირებენ პარანორმალურთან, რაღაც მოჩვენებებთან. და რა თქმა უნდა შეიძლება კიდევაც რომ ეს ესე იყოს, რადგან ამ სახლს ესეთი ისტორია გადახდა თავს, არ არის გამორიცხული რომ ეს სახლი ახლა იყოს შეპყრობილი იმ ადამიანების სულებით, რომლებიც იმ დღეს ამ უცნობმა ადამიანმა მოკლა. თქვენ რას ფიქრობთ, რომ გადაიხდით ფულს იმისთვის, რომ მთელი ღამე გაატაროთ ვილისკას ამ X-Murder სახლში? თუ დაჯერდებით დღის ტურს და უბრალოდ მოინახულებთ ამ ადგილს. მე პირადად ვერავინ ვერ მაიძულებს რომ ამ სახლში ღამე გავათენოთ, მაგრამ ასევე ვაღიარებ რომ ძალიან საინტერესო იქნება იმ პარანორმალური დანადგარებით, რომელსაც მომცემენ თუ რა შეიძლება გავიგო, მოვისმინო ან გადავიღო. დიდი მადლობა აბსოლუტურად ყველას, ვინც ვიდეოს ბოლომდე დარჩით და ამ რეპორტაჟს ჩემთან ერთად გაიცანით და კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა არხის გამოწერისთვის. ხოლო თუ არხი არ გამოგიწერია, უფასო არის, ნამდვილად უფასო არის, ფულის გადახდა ამაში არ გიწევთ, უბრალოდ ქვემოთნა ჩამოსკროლოთ, რა თქმა უნდა, მანდ არ ჩანს და იქ subscribe რო აწერი, იმას უნდა დააჭიროთ. შემდეგ რაღაც ზარიც გამოჩნდება, იმ ზარსაც უნდა დააჭიროთ, ვიდეოც მოიწონოთ და ეგ არის და კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი უფასო არის და ძალიან მეხმარება ამ ვიდეოების გაკეთებაში. ოი და სანამ დამავიწყდე კიდევ ერთი რაღაც უნდა გითხრათ.